მოგესალმებით კიდევ ერთხელ ვახტანგ ბუთიკიძე არის ტიბის ტივის ტიბის ტივი გამახსენდა მუშაობდა ტიბის ბანკის გენერალური დირექტორი მოგესალმებით ვახტანგ 20 წელია ბაზარზე არის ეს ბანკი გაჩნდა 20 წელი ბანკისთვის ბევრია თუ ცოტა ზოგადად როგორც გამოსულ ბანკის ეკითხება ქართული რეალობაში თუ ავიღებთ საქართველოსთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდი პერიოდია მაგრამ თუ ავიღებთ ხო მაგალითად შვეიცარიული იტალიის ბანკებს ისინი საუკუნეების განმავლობაში არიან კი ბატონო ბანკი საქართველოში ზოგადად ვილაპარაკოთ რა სპეციფიკა აქვს რა როგორი უნდა იყოს ბანკი საქართველოში გასაგებია ბანკის ძირეული პრინციპები არ იცვლება ჯერ კიდევ მე-12 საუკუნიდან ხო მაგრამ საქართველოში რა სპეციფიკა რა არის როგორი უნდა იყოს წარმატებული ბანკი რა განსხვავებაა და უშუალოდ შვეიცარიულ ან სხვა ქვეყნის ბანკებს შორის ბანკი ხო მე რა თქმა უნდა სუბიექტური ვიქნები იმიტომ რომ 19 წელია ბანკში მუშაობ მაგრამ აისახება სარკესავით აისახება ეკონომიკური მდგომარეობა ანუ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებასთან ერთად ხდება საბანკო სექტორის განვითარება და პირიქით რამდენად აქტიურია საბანკო სექტორი შესაბამისად აისახება ეკონომიკაზე და რა ბოლო 5 წელი საკმაოდ დიდი ცვლილებები ხდება ანუ ფუნდამენტალური ცვლილება ხდება საბანკო სექტორში გულისხმობ იმას რომ აი მაგალითად ინტერნეტ ბანკინგი mobile ბანკი რომელიც შეუძლებელი იყო და არ არსებობდა თანდათანობით ამ მიმართულებით ვითარდება თვითონ დაკრედიტების სპეციფიკები განსხვავებულია თუ არა საქართველოში. ქართული ხასიათი თუ უნდა გაითვალისწინოს ბანკმა. ერთი როცა ბანკს მართავ დავშოთ ლიტვაში, ხო და მეორე საქართველოში. ალბათ არის რაღაც განსხვავება. გიწევს ხოლმე განსხვავებების ჩართვა ბიზნეს ოპერირების სქემებში. აი თუ გავყვებით, აი 20 წლის განმავლობაში რაც ტიბის ბანკი არსებობს და მე შემიძლია გავიხსენო რამდენად განსხვავებული. ხო, აი ეს საინტერესო რეტროსპექტიულად რო გავიხსენოთ. ხო, ანუ რო გავიხსენოთ ჩვენ მოვედით კომუნისტური წყობიდან, ხო, ანუ მაშინ ადამიანებს არ ქონდა, არავის არ ქონდა გამოცდილება რა იყო ბანკი, რა იყო სესხი, რა იყო ბიზნესი. რა იყო საერთოდ ბიზნესი. აქედან გამომდინარე 90-იან წლებში მახსენდება მე, ძირითადად ადამიანების გადაწყვეტილებას იღებდნენ, რამენაირად სესხი აიღო. ანუ ფული გამოიტანა. მართლა ეს ხდებოდა. და დაბრუნებაზე არავინ არ ფიქრობდა. Ну, დაბრუნებაზე ალბათ ფიქრობდა, მაგრამ როგორ ბიზნესი როგორ უნდა გაეკეთებინა, ეს ხო მეორე ხარისხოვანი და მეორე საფიქრო, ჯერ იყო ბანკი ფულიდან გამოიტანა. ხო. და ეხლა მაგალითად რო ავიღოთ ხო ძალიან ზოგადად ვიტყვი, ალბათ 100 განაცხადი და სესხზე 95-ს უარყოფთი და 5-ის დამუშავება შეიძლებოდა. ეხლა რო შევადაროთ, არის სრულიად განსხვავებული სიტუაცია. ანუ ადრე იყო დამოკიდებულება ეს ბანკი წარმოედგინათ რაღაც დაწესებულებას სადაც ფული უნდა გამოიტანო და უკვე რაღაც ბიზნეს გეგმა და სხვა რაღაცები უკვე ნაკლებად იყო. ალბათ კიდე იყო მახსოვს თქვენი პირველი რეკლამა, სადაც თქვენ სუპირველი რეკლამა, სადაც არეკლამებდით დეპოზიტურ იმ იჩეიკებს, ანუ ყუთებს, ხო? ეს იყო ნოუ-ჰაუ, ხო, თქვენი რაღაც სიახლე ბანკისა. რა როგორ ანვითარებდით კომპანიას, როგორ ანვითარებდით ბანკს, რა იდეოლოგია ქონდა და აქვს ტიბის ბანკს? რა განასხვავებს მას სხვა ბანკებისგან? ხო, ეხლა რო გავიხსენოთ საქართველოში 90-იან წლების დასაწყისში იყო თუ არ მეშლება 200-ზე მეტი ბანკი. უჰ, ძალიან ყველა კუთხეში. ძალიან ბევრი და ძალიან ადვილი იყო, ანუ ბანკის გაკეთება გდომებოდა $500 იყო საწყის კაპიტალი, $500 თუ ქონდა გახსნით ბანკს. ხო. და ხა 90 წლების დასაწყისში თუ გავიხსენებთ, იყო ძალიან დიდი, თქვათ, იყო შავი ბაზარი, თეთრი ბაზარი, კურსის ცვალებადობა იყო ძალიან დიდი, თქვათ, რაც ფიქსირდებოდა ოფიციალურად და მე იყო საბაზრო ბაზარზე ყალიფდებოდა კურსები. ანუ ბანკებს შეეძლოთ მოგების მიღება მხოლოდ ამაში, ანუ ბანკთა შორის ბირჟაზე ყიდულობდნენ რაღაც გარკვეული კურსი და მეორე დღეს ან იმავე საღამოს სხვა კურსი იყო გარეთ ბაზარზე. ვალუტით ვაჭრობდნენ, თქვია. ვალუტით ვაჭრობდნენ. წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, როდესაც შემოვიდა რეგულაციები, მიღებული იქნება კანონი ეროვნული ბანკის შესახებ, კომერციული ბანკების შესახებ, სექტორმა დაიწყო ინსტიტუციონალური განვითარება. დღეს რო შევადაროთ, კიდევ ერთხელ მე სუბიექტური ვარ, მაგრამ იგივე რო შევადაროთ რუსეთის, თუნდაც უკრაინის, თუნდაც ყაზახეთის ან აზერბაიჯანის, სომხეთის საბანკო სექტორს, უკვე თესია ჩვენი, ხო? ფილოსოფიურად საბანკო პროდუქტებით ქართული საბანკო პროდუქტები უფრო წინ არის. მაგალითად, ინტერნეტ ბანკინგი, რომელიც ტიბის ბანკს აქვს, არა მარტო ამ რეგიონში, არამედ აღმოსავლეთ ევროპაში დასახელდა 2015 წელს საუკეთესო ინტერნეტ ბანკინგად. რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩვენთან მოხდა ხო მასშტაბებით ვერ შევედრებით ახლა რუსეთის ან უკრაინის გამომდინარე ეკონომიკის ზომიდან და ქართული სექტორის ეკონომიკის ზომიდან, რა თქმა უნდა, სხვაობა არის, მაგრამ სერვისის ხარისხი. სერვისის ხარისხი თვითონ პროდუქტების ნაირსახეობა. ტიბისი ბანკის ფილოსოფია რა არის? რა ბანკია ტიბისი? ვისი ბანკია ტიბისი ბანკი? ეს არის ხალხის ბანკი, რომელსაც რაღაც ფული აქვს, ადაბარი აქვს. ეს არის მსხვილი კომპანიების ბანკი. აი ვისი ბანკია ტიბისი ბანკი?
TBC Banki არის ისტორიულად რაც დავიწყე, ჩვენი აქცენტი იყო მომსახურებოდეთ ფიზიკურ პირებს და კერძო სექტორს. ანუ ყოველთვის ჩვენ ვთილობდით, რომ სახელმწიფო სექტორთან ქონოდა ნაკლები შეხება და დღევანდელამდე ესე გრძელდება. Ანუ ძირითადად ჩვენი ბიზნესი იგივე სესხების გაცემა, დაფინანსება, 99% ალბათ არის კერძო სექტორი. Ანუ ეს ჩემი აზრით იყო ერთ-ერთი მთავარი პირველი სწორი გადაწყვეტილება. Da, dreptul vart, colazet de dibanki, fizicul operează bazarul de magazin. Anabrebi, anabrebi, da, hobbit, centri, anat, depozite, ori miliard, ori miliard, hotas milion de mertiari. Filosofia rogoria, momsa hureba unda i goskargi, tabali procente, bianu, marketingul a trogor unda ganui tardes, da, rogoraris banki, da, tkveni, tavari, ai fiskaro, i tkveni, home, TBC banki. Am asta istoria la trogau, tau din nou, obrau, tau ge pixire, binar, și nicau banki, tau zeli ragațe. Ar gau zeli, ar obrau, tau ruar sau tehnici, sua banki, sconat istorie, sunt imovine comuniste, bistroi, dan, da, și nicau mat privatizeva, mohta, ce nu-i dan, da, tau, TBC, araminar, periarica, horas armat, gen, tau, tau, dar ego, tito, brandi, ce am ocalit, beau, ca să nu-i gau, ce am ocalit, brandi, visi ideea, e hotar, ogor mohta. Mașini mi-au rugat, eu am mâncat rodi sa-ți rsenesc, am esmohta, șemtuhovitan, razgulis, oprarse, obdragat, savaciul business-ului, razgulis, magazie, bita, gadați, bita, savaciul mosahure, bita, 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 Anu are cu acel filosofiu, are trebuie strategiul, cum mai schimbăm ușa. Ara, răgii care s-au bancat bine, sudat cum s-a xure bine, da. Rata umfa tot matpuli, modi țuien gawa câte țuien ide. Răgii care iolie, modi țuien nive, vațelobas modi s-a xure. Albat tăvarist origadet cu atele bate, când rata tămi sute kit xai xisram. Ramdeni metali șiem de țuien ertabul bate mi-e tikam dro. Es banki unda icos tăm moki de peli. Anu arunda icos tăm puținule bisatuis. Mati companie bis modi s-a xure bisatuis. Da, ești unda icos, ești coelas twis, kerzo business, ești fizicul pe care ești. Gamul stile barakon, dar oca iak mohodi bankshi, șen manager. Noli. Pata gazadze, șen. Ho, anu, șen mașin mamukam, badri, șen medam puțin mașin, gadec o dele baikori. Anunda moe cu anat bankire, bironul s-a gamul stile bagaștat, magra motiodnen comunisturi mentalul bidan. Da, anunda moe cu anat, nu, imperiul, ci ceaha gazdebi, ca ceaha gazdebi. Bronul se traga ambiție, bigaj, te traga sodna, teoriul, magram arabitari, macroeconomică. Ho, tu nu ți-ai bank, bank, sama cu sacmi sau tot arga sau lui. Ara, sama cu sacmi, cu asta lui, mă scoate și ori, bato, inodă, ceau, și lui, o, ce mi-e bato, e universitate. Dar tu când mă hoi, tai, am dat mostele, dar tu când titonui, dai, nu-i dai, da, da, mașina, du-i lui, o, nu, ce, ha, ce, nu, e, tu, itro, zali, e, tu, li, producte, bi, o, ha, meru, maxus, o, tu, zali, tenți, levi, dar, su, o, ca, ți, mușa, o, da, bank, și da, da, uite, Zale Marti operație vii dau. Iți dau ori credom, dar mereu ce mai uțcol ma partneri, ma mocțesi mi s-a șoleba, rom băgi gago vitare vine da, am etapă. E clar bici ești banki, meti celi uțcolle bici, ha uțcolle investitori bici chiar și ești zi tăi banki. Ziri tădat, ce ni ormuzet cu toate procente, iar cu toate soplele banks, European banks, Germania s-a chemat tipul banks, Holandia s-a chemat tipul banks, anu iri bătcele băit cu asro. Sări uțcolri banki, și e bucuie. Arari uțcolri banki, magram am ustava ma te panu. E saris სახელმწიფო მონაწილეობა, ანუ ირიბათ ამერიკის სახელმწიფო მონაწილეობა, TBC ბანკში, გერმანიის, ჰოლანდიის, ევროპის ბანკი, ანუ შესაბამისად. მათი ინტერესი რა არის? ვახო, ანუ მათ ფული უნდათ, ეს კომერციული ინტერესია, თუ კიდე სხვა ინტერესებია, რომ რაღაც ინსტიტუცია არსებობდეს, რომელიც რაღაც ქვეყნის საბანკო სიმყარეს გარანტიას აძლევს. Უფრო სხვა ბანკებშიც აქვს რაღაც გარკვეული, ამდენი არა, მე მგონი ესეთი ჩვენ ამ შემთხვევაში გამორჩეული რა არის მათი კონკრეტული ინტერესი? ეს ყოველთვის მაინტერესებდა გამეგო, როცა ასეთი დიდი ორგანიზაციები მონაწილეობენ. ეს არის დივიდენდი, რომელსაც ისინი იღებენ, ხო, ალბათ რა თქმა უნდა იღებენ კიდევაც, ხო? თუ რა? მთავარი ამ ინსტიტუტებისათვის არის რომ განაგარონ კერძო სექტორი, ინსტიტუტები განვითარდეს. ანუ TBC ბანკში ინვესტირებით მათი გადაწყვეტილება არის რომ გაზარდონ ინსტიტუტი და ირიბათ TBC ბანკის გაზრდა ეს გულისხმობს როგორც კაპიტალში ფული შემოტანას ამავე დროს სესხების მოცემას და შემდეგ ეკონომიკაში ირიბათ მათ მონაწილეობას. ანუ ესენი არ არიან წმინდად კერძო ინვესტორები რომლებიც მარტო მოგებაზე არიან ორიენტირებული. ანუ მათთვის თავიანთი წესდები, თავიანთი ძირითადი პოლიტიკის მთავარი მაინც არის ქვეყნებს დაეხმარო განვითარებათ ქვეყნებს კერძო სექტორის განვითარებას. Და სასაყრელია ასეთი ინვესტორი, რომელიც ყოველწუთიერ მოგებაზე არ ფიქრობს. ვილაპარაკოთ ძალიან აქტუალურ თემაზე, მოდის ახალი წელი, არის ახალი იმედები, ეკონომიკა მონოპოლიებისგან თავისუფალი გახდება, გაჩნდება კონკურენციის, ასე ვთქვათ, ველი. ბანკი
რას გააკეთებს კარგს ადამიანებისთვის? თავარი კითხვა რა არის, რომ გაიაფთება თუ არა ფული, ხო? აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვა. ჩვენი მოლოდინი არის მომავალი წლის საკმაოდ ოპტიმისტურად უყურებთ. აი ხა ძმო საუბრობდით ჩვენ რომ ოქტომბერი, ნოემბერი თვითონ მოთხოვნა არ არსებობდა სესხები საკმაოდ შემცირებული იყო, მაგრამ დეკემბერში ძალიან კარგი ტენდენცია ჩანს, აი გუშინ შევაფასე თქვა დეკემბრის სამი კვირა ფაქტიურად გავიდა და არის საკმაოდ დიდი აქტიურობა. ეს ნიშნავს, რომ ადამიანები მზად არიან, რომ ან უფრო მეტი ეკონომიკური აქტივობა გაჩნდეს ბაზარზე. რაც შეეხება სესხებს, ეს დამოკიდებულია დეპოზიტების პროცენტებზე. ჩვენ გვაქვს კარგი ტენდენცია ბოლო ორ თვეში, დეპოზიტების პროცენტები მცირდება. ეს ნიშნავს იმას, რომ მომავალში მეტი საშუალება იქნება სესხების პროცენტის შემცირების. და რა თქმა უნდა, რისკების შემცირების, ანუ რაც უფრო ქვეყნის ეკონომიკა რისკენ იქნება ორიენტებულები შესაბამისად. რაც მეტად სტაბილური გახდება მაშინ. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენთვის აი ამ სესხის პროცენტის შემცირებას? იმიტომ რომ შეგახსენებთ, ის ბანკი, რომელიც მე ესე მიმაჩნია, ხო, მაგ თქვენს ბიზნესში კარგად გარკვეული არ ვარ, მაგრამ ის ბანკი, რომელიც პირველად დაიწყებს აი ამ ნაბიჯების გადადგმას, ის იქნება რევოლუციონერი ამ საქმეში. რა თქმა უნდა, ყველა მიბაძავს მას, იმიტომ რომ ყველა იძულებული იქნება გადახედოს თავის. ეს არის განსაკუთრებით იაფი ფულის მოზიდვა საიდან მე. ეს არის რაღაც დარწმუნება ფსიქოლოგიურად საკუთარი ინვესტორების თუ ბანკის ბაზგულის მხოლოდ თუ საკუთარი თავის რო უსაფრთხოა უკვე გარემო. აი რა არის გადამწყვეტი, რომ ხალხმა აი იცოდეთ ჩვენ როდის იღებს ბანკი გადაწყვეტილებას, რომ იაფი ფული გამოიტანოს ბაზარზე? რამდენიმე ფაქტორი არის, ანუ ბანკმა უნდა მოიზიდოს თანხა და მერე შემდეგ უნდა გასცეს. იაფათ უნდა მოიზიდოს. იაფათ უნდა მოიზიდოს. ხა ამის კარგი მაჩვენებელია. დეპოზიტების მცირე პროცენტი იაფათ მოზიდულია ეგერთი. ხო, ანუ დეპოზიტებში პროცენტების შემცირება არის საშუალება გაიაფო. მეორე. უცხოელების მიერ მოცემული. უცხოელების. ხა ამის კარგი მაჩვენებელია მაგალითად სახელმწიფო ევროობლიგაციები, რომლებიც ყოველდღურად ივაჭრება. ანუ მათი ფასი განსაზღვრავს, თქვათ, უცხოელი ინვესტორები როგორ აფასებენ ქართულ რისკს. ანუ დღეს ეს რა თქმა უნდა ცვალებადია. დაახლოებით 6-7% ფარგლებშია. ანუ ეს იმის მაჩვენებელია, თუ დაიწია პროცენტი. თუ დაიწია, რა თქმა უნდა, შემცირდება. და მესამე კიდე ბაზღვა ფაქტორი ძალიან აღსანიშნავია, ალბათ ეროვნული ბანკის რეფინანსირების განაკვეთი, რომელიც ოფიციალურად რო ადგენს, ხო? აი რომელიც ხათაშორის რამდენიმე დღისში ჩამოიწია 5.25%. ჩამოიწია. კი, შემცირდა. ანუ ამით ეროვნული ბანკი ირიბად ბანკებს აძლევს მესიჯს, რომ ეკონომიკაში ფული მეტი გაიცეს, შესაბამისად რეფინანსირების განაკვეთის შემცირებით მეტი აქტივობა. ანუ შესაბამისად როგორც ბანკირი აკეთებ იმის, შეიძლება ფთხილს არ ვიცი როგორ პროგნოზს, რომ შეიძლება სესხები გაიაფთეს. ხო, ბანკები ყოველთვის ფთხილები ვართ, მაგრამ ჩემი მოლოდინი არის, რომ კარგი, რა შეგიძლია უთხრა მაშინ ჩვენ გვიყურებს ძალიან ბევრი შენი კლიენტი, ასე თქვა, შენი მოსახურეობით მოსარგებელი ადამიანი და ჩვენა ერთი წუთი და რა შეგიძლია მათ უთხრა ჩვენი ეთერში? პირველ რიგში ყველას მადლობა მინდა მოუხადო. დაახლოებით 4000-მდე ადამიანი მუშაობს TBC ბანკში, კონსტანტა ბანკში და ამ ადამიანებმა ყველამ ერთად გავაკეთეთ ის, რომ ეს TBC ბანკი ინსტიტუტი მოიტანეთ დღევანდლამდე და ყველა ის პარტნიორი, ანუ არ არსებობს ბანკი სპეციფიური ორგანიზაცია, ანუ არ შეიძლება, რომ თქვათ, მარტო ადამიანებმა ვიცით მუშაობა შექმნა რაღაცა, რომ ჩვენ ყავს დაახლოებით 900 მილიონზე მეტი ფიზიკური პირი არის ჩვენი კლიენტი, 10000-ობით კომპანიებთან მუშაობთ, ანუ ყველა მათი ერთობლივი ჩვენი მუშაობა არის ის, რაც დღეს მივაღწიეთ. და მე დარწმუნებული ვარ, კიდევ გავაწლები და კიდევ უფრო, რა თქმა უნდა, ვიყოთ მათთან ერთად, ჩვენ მივაღწევთ კიდევ უფრო მაღალ ნიშნულებს. ჩვენ შალვა თადუმაძე გვეყლება ეთერში, სულ ცოტა ხანში ვეშთობები ახოს და ნახავთ რეკლამას. ვაგზელებ ჩვენს გააცემას და შალვა თადუმაძეს ვესაუბრებით საპარლამენტო დივანს თავრობისა. წინა საპარლამენტო დივანი ყავდა ეთერში, თქვა რომ შენ გაანთავისუფლე მისი თანამშრომლები პოლიტიკური მოტივებით. ძალიან ცუდი თუ ეგეთი რამე თქვა, მე სამწუხაროდ ვერ უყურე, იმიტომ რომ ქუთაისში თბილისის გზაზე ვარ. პოლიტიკური მოტივით არავინ არ გათავისუფლებულა კანცელარიიდან, კანცელარიაში განხორციელდა კონკრეტული ღონისძიებები ოპტიმალიზაციის თვალსაზრისით, რის შედეგადაც დაახლოებით 80 თანამშრომელი იქნა გათავისუფლებული. და ეს იყო გამოწვეული იმით, რომ იქ იყო შექმნილი სტრუქტურული ერთეულები, რომლებიც ზოგადად პრემიერის კანცელარიას არ ჭირდებოდა, ერთი. და მეორე, ეს იყო გამოწვეული იმით, რომ აბსოლუტურად სხვა მოთხოვნები, სხვა ამოცანები ესახება დღეს უკვე პრემიერის აპარატს, პრემიერის სამსახურს, სამ შემთხვევაში მთავრობის კანცელარია, შესაბამისად ამ მოთხოვნების რა განსხვავება იმ და ამ მოთხოვნებს შორის?
Ai trebuie să ne întoarcem la absolutul social proces. Mă gândesc cu tragan scoiba. Iar la trumii vede de ce încălcelaș. Ertertic îi tăcem să mi-am arti cu acest tiro. Văd onșalva. Să jaro informația zid xoin. Da gaudset este informația. Da. Xudevi tu cu xogan scoiba. Să rogoriari. Da. Tânăm și noi magit crește. Xo. Da. Mă urisac îi tchiaris. Mă urisac îi tchii. Corom tăuro bisxdoma. Imarte boda teatralura tânut. Ina dres. Repetiția mi dioda. Martla. Hot, cine trebuie să scrie pe bodrene, este ministrul, vine petiția midioda, vine rasak, itxe imșele, vine rasak. Martla, am zis drocunda. Rodsam taurobi, schtoma, mi-am dinare. Șem de exact ce am zis, electronul im tauroba, ragat, webguardia specialului, sadat, atuistavene, romeli mi s-a ministru, sak, itxe, aituisteba, tu sami trisgan, mă uba, și ministri, artișeni, și nas gaak, etep, arts, arma ministri. Hosua ministri, anu taurobi, seurebi. Arana, coment, ars argaak, etep, n-am sak, itxe, an sair tot ce e liba. Arce vidine, n-am sajt, ze dar nahon, anu tu moc o nebasarda, fixirebe, n-am sajt, ze esak i tri ukoše, tahme bula titleba automatul režimš. Anu, erti horov, tu kad periodi rode sa cesm tauroba, helon urati marte, voda sak i tri vzem želoben tenda, ik momušavi adamene psule gonatro, tum tauroba ze sak i tri čavarde, ba isik nema politikuli skandali, da amit o saci roes. Ola sak i tri gavide. Ola sak i tri una gasul. Undi erti ania. Da, hlobit este ti situacija. Da, me ore i horov, de sad, cdeloba mi dio darom tauroba. Mușaoba, moșlili, oi, mitro, virtualuri ar se bovda, sam drist și tu vin mi-ar da, ar da la ikeb, da ima. Facebook-i scos. S-ar itx mașin, gamo diodaro, eșe tahme bulia, eșe saba misat. Esh de boda, esh de boda, da macioris, sapa nametom divanic, nico, tanam de bobis pe iri, romesat, conda concretul, sia, Romel s-a canum de blu inițiativ, zic, m-a zis, scune, biarunda gaik ETV, e ha, verana e critic, asta cu ața, parlament, om divni, sam sa. Hai, ți roesi, ia conda. Vici, mi-am avut documente, bi, s-a dat aris mnișnelovani canone, bi, concretul șef, hoș, mi-e ezdau fixire, m-a stat sa obaș, da, mi-am mizurg, suc, ansa obar, i-am avut abzi armițevs, rodesat, politicul gaertiene, bi, șef, sahib, canon, șef, jari, mi-e bi, sancția, șef, mi-e bi, da, s-a parlament om divani, valdebuli, ho, gaik ETV, da, scunaro, mi-s, ina, te gobaș, modio de Constituție, sta nimitor, controlis, balata, sa arconda, fizicuri, peiris, finansuri, angariști, orebis, șef, mulțumebis, upleba. Ez documente, pisa emosulia, sa parlamentom divnis opiși, mangram amazer, ia gireba, ga ketebuli. Sa e tot dascunar, ga ketebuli. Givem dgomare oba banke, pisa este ufrosul, sa ahsrule, boc arma, pisa sa gada sa hodo, risa pudzo, ze șem de gorasi milioni mi go, concret ulma bank maziani, da, akat sa e tot dascunar, ga ketebuli, da, esa risi imit omrom, ihosia, da, esia iho. Paule Kublashvili, Zuradeishvili, mat inițiative, bi arma. Saubari, cohabitați tema, da, hurulia, ce mi-a zis, tu cue. Rugurt, tai ce s-a mazat la barak, i se vede, tu tonui, da, hule, simt doar, escați, ucue, ițreule, ba, sa acașul, ucue, ucue, igive, mișa, da, ui bruna, o continuă în scoiptul, era ui sui Richards, rați cu arcem nebam de, da, ui da, oros nebi, tu erga ubar savebi, da, zeșem dec, es lexica ahdga, da, am șuit dilu, Adamian, ceadga, tau, ce uleurivi, forma mi-i uam cațma. Da, rășe izlebarom, sacartos prezidentma, ca aketos, constituțiul, ta era, na biznes, el va ce avea. Magali ta ce avea, ca da aketos, bizina Ivanișului. Hoșe, el va trăiesc ca da aketos. Da, mereu unde dam, i-o să ahalim tauruba, umrau să fie magali. I se, dam, da, sano, ano. Mașinul umrau le suba, umdam, harda uci. Harda uci. Sanam Har Sarda Ucet, sanam de premier ministri, ikneba bizina Ivanișului. Mă vale obișnuit, sunt. Ibat. Ibat. Ca să zic, anu i-a arat scos. Ești arătăcos. Arătăcos, cărgi. Vetorul de adus romelii mecanos? Aux parlament, resursi, mișro, nebismeri veto tațilius, cam un tinere echitanro, odenoba, da, urtier tobebi, parlament, dar epșori, sami sa șoferi. Ai epșitul rogava, april și parlamentul dait hos? Epșitul rogava, april și parlamentul dait hos, da, tundat dait hos. Şemdek sau răudu tu cu ei își vor moște ba, în procentul îmi aștept nebuleviți. Ar bari își vor găda la. Ho, îmi toro iș resursi romesați, iș sarci anotii, că nebuda mișchel tăgarari. Amit o thura miarat, scop sarat, scop sistru parlamentidai. Abar rășe uliaru găgeți. Arapeli, iți greu la sfârșit.
Martla, ai, da, chlobit, situația are este, mai și eu zilele, ai este helonul probleme bișec în nas, ragați procedure pe caci, ianuros, heli armoț, eroșem, de când am încit abrunesc, am mai vigilos, dar mai inzidam, chitos, mai și eu zilele, odcat, igive, ministris, muadgilis, daniș, un astand, dacă aș fi vitrat, comare, eham, ucigua, cati, ministris, muadgile, mis administrația și ea, gada, zaunul, sabute, mai și eu zilele, anonis, inițire, bazero de să tău robac etepsi inițiere, băieșe să tău poblat ca ușanul da asuk să arcușem să dau cu bit meoret via este tira gătse bise uzlianu și anelos procesi magram asar și uzlian arapeli kmeditica na cortcei. Cadus tu veri jeb ai arat tău să cuțar tău tău. Este este derti problemari tău robi structurii de săc mianu bise să cheb canoni romelit în la marianci președinti și tău cheb să ajiros. Scoa canon de două președinti și tău cheb să arsă. Anu muadgilis daniș nu ce tău cheb blat. Muadgilis sam tu xarot vei runiș naot. Ari ragat schemat gînlo bar romelit dai niș na ari ragat schemat gînlo bar romelit vei niș neba. Este tip procedură bise iți neba gaci anu rostore. Rame seriozuli rot cuat man agit gînos tău și cei lizana ucleba. Anu rog adăcă în asta urmă, tundat. Anu meti să facă de rizgarișe procesi romesați istamoi trebuie să coinăm varianții că ganți ruliat aromate blobiscani. Cârbi. Ai es canoni ruari. Tundat să am tărbu dațvas amcire. Tăi arsirari, arsirari canoni. Sroviți tot. Iți toți zahis. Dați zgarișe ce biu. Ara arsirari. Arsirari am canoni sistrom. Ertiani usaptrobis sistema ce am ocalit de scoeganași, gamam din arechitano, dați-vă specam sahuri, aris gasam hedroebul, specialul, dați esebuleba. Agmasrulebel, heli suplebis, heli suplebași, da gamam din arechitano, agmasrulebel, heli suplebas, am usaptrobis, mimartulebit, ahorțelebit, tauroba. Miza șețonilia, da marte buliaru, agnișul lui Samsahuri, cum de vare vodes, taurobas, mitu proro, misi funcție bi, garco uțilat, tocat samdebro, operativ, gonizie, bi, irda, ir, aris, sa procuror, zedam, hedolo, biscoș, mokceuni, is funcție bi, rasat, cu strategiul obiecte, bizdatsua, da, șeinoba nagebo, bizdatsua, es, tlianat, tau, da, tu sistema zemei, bumulia, da, ertian, sistema și unda, ichnez, ganhinuli, achidan gamom dinare, mi-a agarat pe soamba politicul, da, pina surnat, el zei, samartle, briminat, el zei, romelic, absolut. Da, șeit, leba, mișas, mașinul. Ubralut, are, kneba, ce mi-a zrit, uprozorat, ახალი მართლობის პირობებში დაცვის სამსახური იმუშავებს ობიექტურად და სამართლიანად. ხო და რა შეიძლება მოგახსენოთ? საფრთხის შესაბამისი დაცვა ეყოლება და არა სურვილის შესაბამისი. გადაჭარბებულია ეს? გადაჭარბებულია დაცვა მას. ანუ აი, ხო იცი ანეკდოტი მოუხელთებელ ჯეგზე, იცი? არა. სალონში რო ახალი ჩამოვა პატარა ქალაქის სალონში შემოვა ახალი და უცებ ერთი კაბოი გაიგდეს აქედან, მე იქიდან, მე აქედან, სწრაფად დარბის რა და ეს ვინ არისო ეკითხოთ? ეს არისო მოუხელთებელი ჯეკ, ნიულავი მი ჯეკ. Rato are მოუხელთებელიო კაცო, ამდენი ხანი ვერ. Არა, არავის არ ჭირდება, არავის არ აინტერესებს. ხო, დაახლოებით ეგ არის, ხო? 10 მანქანა დაყვება ესკორტში. მოუხელთებელ მიშა. Და ყავს 10 10 მანქანა დაყვება ესკორტში. ჩვენ რეკლამას ნახავ და მე ვილაპარაკებ მან ყველაფერს რეკლამა. აგძლებთ შალვა თადუმაძე არის ჩვენი გაცემის სტუმარი, მთავრობის საპარლამენტო მდივანი. ლაპარაკობთ დაცვაზე, დაცვის ამბავზე სააკაშვილის. რამდენი კაცი მუშაობს? ამ წუთში მუშაობს 1780, 1800 ადამიანი. ბიუჯეტი რამდენია? 47 მილიონი. იყო. არა, წლევანდელი ბიუჯეტით გათვალისწინებული. 2013-ში რამდენი იქნება? 47 მილიონი იქნება. 47 მილიონი მარტო ამ არა მარტო პრეზიდენტის არა ეს უზრუნველყოფს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის დაცვას საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის დაცვას აჭარის და აფხაზეთის უზენაესი საბჭოების და უმაღლესი თანამდებობის პირების დაცვას ასევე უზრუნველყოფს პარლამენტის თავმჯდომარის დაცვას უნდა უზრუნველყოს პრემიერის დაცვა და სხვა პირების დაცვა რომელზეც შესაბამის აქტს გამოსცემს პრეზიდენტი და მაგრამ დიდი წილი და ივანიშვილს არ ეცავს ხო ჯერ არა და დიდი წილი 70% არის პრეზიდენტის დაცვა ხო და ამაშია საქმე
Ramnet adecvaturia, vine mukreba. Are adecvaturia, sori da amit oro, ertis hriut, quat, cminda usapt hobis toal sazrisit, quat ni sertia in sistema si mokcevis, meores, cminda finansuri toal sazrisit, zogadat sapt hebi, itleba mondinare sa, usapt hobis sistema, itleba mondinare sapt hebi, dan gamon dinare. Mașiro de sat prezident, iatsha depsro, armasro lebe heli suplebis, imimimartule bepsrom lebica, si da usapt hobis uzrona, padagare usapt hobis uzrona, bam, si mtho si kulis, mop criminal tam. Zolas da care s-a întrebat, an tăudatul său ministrul, am uplebat mosile băsuani, că tăuro bazda me am aș monatilo băsarbi reprezentat canara varam politicuri gundist euri, pune brio mismi mart, răgaz s-a întrebat molodini, chemtire bulia, motxona misi usa întrebat gazliere băsarar sebob, strădgan ac accenti cadat anilia ucam tăuro baze concretul at cadat anilia șina gan sacmeta ministrul zei ustetis ministrul tăuar procuror zei dară președinț. Șesaba misat președinț dreivandel motsemulobit. Ba urit lisuc aneseti dat sua cirde boda. Magram dreivandel motsemulobit aneseti dat sua cirde. Agar tuet da agar monat ileops. Isu vreo humanuria vidri acamde. Humanuria. Chod. Șase amantlos sistem idan gamom tinere. Isu vreo humanuria vidri acamde iho. Na chod, kiba to nechal vrot berkete biara. Chod, na amas buris. Budget sumcire tura are. Ara, sam sa chod, gade modib sta urobis da kom debare bashi, ara uin ara ambobis ro prezident da tsu are koleba. Magram tkwe ne tkwe, troi kchen amdeni ki ara, koleba amdeni. Tkwe naro etkwe. Kanoni etkwe. Kanoni etkwe, is ramde in da tsu e koleba. Ara, logo, kanoš chace, ara, shesabam isi specialist ebi, vi tsa maze mušovs, tau isi sabtkhi shesabam isi, gan sa zklos, da tsu sam sa. Taurobis dacă vede bari, vaș ki. Da, es, zalem tkim neulia, mișa stesi. Bune brevia, imitoro, dacă și sam sa hurromet maschaus, ararism, holot ca în cotunele, mi-i dat suaze, es aris raga, zalis demonstrire baze, gușin, tu gușin, țin, gzaze, kuta și mi-i mai ors, șem, da, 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 tu ales special, nu, tati, magalica, m-au lubis, automobilit, șem, dragi, colona, modioda, rat să. Armgonia, am cuvântul prezident, am politicul situației ce îi debodă. Sădari dat sau așa, dar tu nu mă. Arbiți, ar mina chiar. Ara, nu e ca atunci pe zâmbet. Oameni sunt foarte să îmi zâmbet, îi dat sau așa, și drept unde caudes. Ho, da, titon tău gauțe, din unde gos, vetos da, de păi am dar tu nu. Am își resurse iar se poate. Parlament și esarari, tău robis, mod xonar, ragat. Ești dat și am să xorit, am avut cu tău cu am de barot da. Ești mere cu am cu audes imis tuisro ragat. Magali clasis mancane bietu maglesi tanem droe și iar a rebuli jucupi cu audes romulitat ragat. Apeșire baz gavac ete turat zliere biuartan. Esar pasu xuzge. Es ex dreivan din mod se mulobite. Es am să xori arie. Magram esar pasu xuzge blobam. Tău robis tuisro de sat isi grebs pasu xuzge blobas. Tai tu strategiul ufrosorat. Să chem tipa obiect ebi romlebit cu at. Usapt hobis toan sazrisit. Prioritetulia sahemtsiposhi daitsvas konkretuli tanamdebobis pirebi da pasukhi agos am konkretuli tanamdebobis pirebis usapt hobas. Sva rames kekitrebi. Titon kho ar gamoitsvs es itsi sheleba samartlian ukvaqopilobas rom misma politikurma mozinaamdegem bizina ivanushma daunishnos datsvis. Ara, ik esi ar khte, eseti balansit ar khteba da es ar khteba ragatsa. Titon una shearchis datsvis samtsa. Piradi interesidan gamomdinari ar khteba ro bizina ivanishvili daunishnos. Sakhemtsipos aks amotsana ro gaertianos ertiani tavdatsvis sistema shekvnas da qvela am servisis mimghebi iqos komfortuli am situatsiashi. Amito kanoshi chaitsereba da es dafiksirda. Parlamentul este foarte mic, la iradi datsuis, chemzvaneli da, și am adgenloba, șetan hundeba, imp irtan romezet, suna gana hurtul. Pune brivia, e supra confortul ichneva, mistui sa da datsuis, tu sa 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 Anu, vetul s-a dat hanica, a cerut asta, și am de cucoi, și am de parlamentii, am stat. Anu, Mișa, Iulis, odhi, mancan. Anu, ce șeile, bat, hutmet, etiar, sam, uci, arari, datul, am adam, ieni, sus, a trebuit să radă, s-a ce ide. Anu, șeile, arari, carga, datul. Ho, șeile, arari, carga, datul. Trebuie. Da, șe, s-a bami, obiect, urat, s-a bami, urat, s-a bami, șeile, bat, imediat, beuri. Obiect, urat, s-a martin, ian, da, pina, s-a bami, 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 s-a Kutaishio, Hodaitre, Adre, Gatat Havda, Zalen, Daiche, da, sa, tu crezi, Rad Kmaudo, da. E ca tu ai subiecte, sura, da, sa, Rad Kmaudo, da, sudis, da, efemizmic, ai getiro,
Cvergau parsave bio da. Şelva imdeni cvergau parsave iar. Acum când aşteptă şelva o tîmă. Şelva meti îirde bă da. Gărgios cvergau parsave scali da. Cauvi de stat. Trei sări ubrat tăvui și sorul din gâun. Tu trei naptar aşe e bai. Tu trei naptar arahte bă. Tu trei naptar am dena dat tuici. Tău dat tuici am istram. O arit cu agnişum tâhis. Ano ori tu trei naptar cauda. Ori tu trei naptar cauda. Ertşii tu ortu de bitoşir oasi atas larsi xtida tău dat tuici am istram. Ane chiar am spus meori tu trei naptar romelit sărat sărgem bă. Cau. Romita sărgem. Ho, titan ideu raime ştule bebi am uzruel copaşe igegme, ba. Ar bune privia, ar. Şi n-a xua prezidentis n-a clebi daguşte, ba orietas sâmbeci. În politicul gânz xade bitan, da zogadat gânz xade bitan. Romelis premier maga, eta cadai xideva misi rezidenţie bise odin obas haciroe ba. Ho. Da şi sava misi cadat cuat, leba ikneva mirebol. Memgoni uprometia. Da anu agar ikneva misi rezidenţie bi. Mașin rodesat, absolut la economiul datul la RSTI, rom, mașin rodesat, prezidentul Sargeplop suert prenit. Ei, da, mas, cuat și uzeli, sacartul obstelip erimetri, ert treci mai ieros, mas, ovel sa mas, kilometri și arci, deva. Erti batom și șelva conduce. Și, hoda, amit, o escoi la perier, da, satuleli, da, gansa sa zgurii, rat oci, deva batom și da, rat oci, deva pirobitat kutaiși, an rat oci, deva batom și da, razugdici, da, amișem de gihneva, mi s-a rebi gadat cu atileva. Arame, et hab conda șeheba, prezidentul dați asta, nu ți-am mis vena și ca dau jera la cebi, da, ca oști, maștabit, da, am dat suisa. Este. Hai la cutrina și n-ai să ne vedem, am adus de electronic, mancane, bine. Ei, sau cum au tisat ei, organize public, arcatah, ciurili, cam odstili, cați ortenili și mai degrabă. Lumea ta a sat gâsa, am și de ganjar și am sat mescoagan, ne-a haos. Are, tu am de. Dar suis pe sam sa hurșit, ara e tip, e lista cu MDB, și are, mi-a tarubit dacă. Ho, tarubit dacă nu știu, tu ton gasa zros. Vis roguri, dar am de indat tot aici. Cargi, ce ne zic, mi-o uihelit, s-ar trebui, a ce e liba, da e mucros. Taurobas prezident, când a tăcut, ara pe seriozul, araris, hahi helas tot aici, rogamoște televizit, da, te vizi câteva rodaisco, hahi agelda. Anu, es aris. Arar, s-a putut. Arar, s-a putut, am as competentura ta, bo. Nu mi-a fost isi ahlebi, romelic, elis, mișas, ruca, es canonic, ala și șeva, da, ruca, pe urirame, na teligahteba, am, canonic, mi-a fost șemdec, e ha ușiș robi sapcioș, e mine kitho. Ușiș robi sapcioș, vin ședis. Ușiș robi sapcioș, ședis, prezidenti, premieri. Ho. Parlamentul este stabil domare și ne găsesc pe data de 26 iustiții, spinasta ministrului. Hoda, es. Am cutrhitat, cu atât că am uțeul, cu atât ISRO, RTN-ul s-a făcut sistem și ICNES, mocțeul s-a făcut pe data de 26, am cutrhitat ICNES, Ganhilului, am Adamian, am șef de președinte, am oritul s-a făcut, ar certhen, ar moițe, ușor. Ar certhen. Rad, s-ar să hat miuti tepsi, masro, ISO ar să am bops, am instituția, RTN, am eu, ar să am bops. Am sacmiano baze, ar interese barahte, ba coeganași, ar interese, stau da, suiz da, usta, tu ai sistem. Am sapcioze, ubravle se, cu tu sa hal, da, cartul oțin. E sa kit higavi, hilet, cuen, da, am taurobis, uprostor, tu si robi sapcioze, europe, sara, cu mothoni suplebaro, moguicu e da, ui sa ubrot, est plianat prezident, i supleba mosileba, masa, cu supleba moguicu, divni smeșovi, es oritui armă. Carg, dimadloba, dimadloba, șalo, ta dumadze, cu ce gata, mi stumari, sa interesul sau obrisul este chiar de maglobas, și eu am avut o relație mas, șabat cu el, stau și sunt de ori, șabat este și eu, tot atunci.